გამარჯობათ, ჩემო გამომწერებო და არხესტუმრებო. ეს გახლავთ ვიდეო თქვენთვის 2026 წელთან დაკავშირებით. ოღონდ ასეთი შინაარსის, რომ თქვენ რა მოგიტანათ 2025 წელმა, რითიც უფრო ძლიერი ხვდებით 2026 წელს და რა შედეგებს მოგიტანთ დღევანდელი თქვენი უბრალოდ 2025 წლის თქვენი ნაბიჯები, რა შედეგებს და რეზულტატებს მოგიტანთ დამდეგ 2026 წელს. ნახოთ პირველ რიგში თქვენი სიგნიფიკატორი კარტი, რათა დარწმუნდეთ, რომ ეს ვიდეო გეხებათ თქვენ. იხართ თქვენ. თქვენ ხართ ადამიანი სტაბილური, თქვენ ხართ ადამიანი დღესასწაული, თქვენში გაერთიანებულია რამოდენიმე ისეთი თვისება, რაც თქვენ ხდით უნიკალურს. დავუშვათ ცალ-ცალკე ადამიანებში, რაც უნდა იყოს წესით ეს თვისებები, თქვენშია მთლიანად ეს გაერთიანებული სხვადასხვა უნარები, რაც ასე ვთქვათ, კრავს თქვენს პიროვნებას უნიკალურ არსებად, ასე შეიძლება ითქვას. ასევე თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც განკარგავთ თქვენი ოჯახის საქმეებს, თქვენს ნაბიჯებს წინასწარ, ანუ სპონტანურად მოქმედება თქვენ არ გახასიათებთ. თქვენ წინასწარ გეგმავთ და შემდეგ მოქმედებთ. თქვენი სიტყვებიც და თქვენი მოქმედებებიც წინასწარ გაქვთ გათვლილი. ასევე ხართ პრინციპული და ჯიუტი ადამიანი. თუ ამოიცანეთ თქვენი თავი, განაგრძეთ ნახვა. თუ სრულიად სხვა პიროვნება ხართ, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო არ არის თქვენზე და ასკროლეთ. კარგით. ნახოთ რა მოხდა ისეთი, დავუშვათ თქვენს ცხოვრებაში 2025 წელს, რამაც თქვენ გაგაძლიერეთ. ხავეც ვიფასებო. ესე იგი, თქვენს ცხოვრებაში მოხდა, შეიძლება ითქვას, საბედისწერო ჩარევები, რამაც თქვენზე იმოქმედა, რა თქმა უნდა, დადებითი კუთხით. იმ მომენტში, რაც არ უნდა გეფიქრათ, თქვენ დაუშვათ, ეს შეიძლება ყოფილიყო რაღაც ციკლური მომენტები, რაც უკვე ადრე იყო თქვენს ცხოვრებაში და დაბრუნდა ეს 2025 წელს. რაღაც თითქოს იგივე განიცადეთ, ან იგივე გზა გაიარეთ, რამაც თქვენ ჩაგახედათ საკუთარ თავში, საკუთარ სურვილებში, ღრმად, რაც იყო ღრმად მიმალული და მიკუჭული. აი, იქ ჩახვედით თქვენ. და იქედან ამოიტანეთ ასეთი ცოდნა, რომ ზოგჯერ საჭიროა გაჩერდე და არაფერი გააკეთო. ეს არის აუცილებელი იმისათვის, რათა ბოლომდე მიიყვანო საქმე და დასვა წერტილი. ამისთვის ზოგჯერ საჭირო არის შეჩერდე. მიიღო მეტი ინფორმაცია, გადაამუშავო ეს ინფორმაცია, გაანალიზო და ბრძოლა დაიწყო განახლებული შემართებით, ახალი შემართებით. კარგით, ამისი ცოდნა, რომ რაღაცა თქვენ ფსკერიდან, ასე ვთქვათ, ამოიტანეთ, ამოატივტივეთ ზედაპირზე, რას მოგიტანთ 2026 წელს. წინსვლას განსაკუთრებით ფინანსურ საკითხებში ძვირფასებო. ასევე ვისაც შვილები გყავთ, შვილებთან უფრო დასტაბილურდება ურთიერთობა და ურთიერთობა
გადაიზრდება უფრო მეგობრობაში, უფრო გამყარდება შვილებთან ურთიერთობა. ან ბავშვებთან დავუშვათ ვინც ასწავლით. კიდევ ეს 2026 წელს მოგიტანთ ძალას, თქვენ გაათვითცნობიერებთ თქვენს ძალას. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, დაბრკოლების გადალახვა. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი მხეცის მოთვენიერება თქვენი ენერგიით, თქვენი გონებით, თქვენი მიდგომით, ასე ვთქვათ, პრობლემისადმი. კიდევ რას ძვირფასზე ვნახეთ. თქვენ 2026 წელი კვირდებათ თქვენი სანუკვარი ოცნებების ასრულებას. ყველაზე უფრო ღრმა ბავშვობიდან, რასაც ოცნებობდით, რაც გქონდათ მიზანი. ამის ასრულებას კვირდებათ 2026 წელი. გილოცავთ ძვირფასება, ვისთანაც რეზონირდება, ვინც ამ გაშლაში ამოიცანეთ საკუთარი თავი, გილოცავთ და გისურვებთ თქვენი კეთილი სურვილების 100%-ით ახდენას და ასრულებას. კიდევ რას კვირდებათ? კიდევ ძვირფასება ვნახეთ, ეს არის სიყვარული, რა თქმა უნდა. რა სქესის წარმომადგენელიც არ უნდა მადევნებდეთ ახლა თვალყურს, ქალბატონი ხართ თუ მამაკაცი, ამას არ აქვს არავითარი მნიშვნელობა. თქვენ 2026 წელს იქნებით შეყვარებული. გაწყდა ვიდეო ძვირფასება თურმე და არც შემიმჩნევია რას ვსაუბრობდი, როდესაც დაპაუზდა რატომღაც თავისით. აქ ვსაუბრობდი იმაზე, რომ 2026 წელი თქვენ დაგანახებთ ახალ გზას თქვენ ცხოვრებაში და ეს შესაძლებელია უკავშირდებოდეს სხვა ქვეყანას ან ორ ქვეყანას. კარგით, მოდი ვნახოთ კიდევ რას კვირდებათ 2026 წელი, იქიდან გამომდინარე, რა ნაბიჯებსაც გამთ დღეს. რა რეზულტატი იქნება 2026 წელს, აქედან გამომდინარე თქვენი დღევანდელი ნაბიჯებიდან. ესე იგი, წელი დაიწყება როგორ თქვენ ფიქრობთ, თქვენ არ ჩქარობთ, თქვენთვის საჭიროა კარგად აწონდაწონოთ ყველაფერი, თითოეული ნაბიჯი, გათვალოთ და დღევანდელი თქვენი ნაბიჯები 2026 წელს მოგიტანთ მეტ სტაბილურობას, მეტ, ასე ვთქვათ, საქმეს, ბიზნესს, მოქმედებებს, საიდანაც მომავალში თქვენ შემოგევათ ფული, ფინანსები. და ნახავთ სარგებელს, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის მოქმედებებს კვირდებათ 2026 წელი. ასევე ზოგიერთ თქვენგანთან, ყველასთან არა, რასაკვირველია ძვირფასებო, ეს არის დაოჯახება. ვისთვისაც არის ეს აქტუალური. ეს არის დაოჯახება, ეს არის ორსულობა, ქალბატონებისთვის, რა თქმა უნდა. და ვისთვისაც ეს არ არის აქტუალური, ეს არის კარგი სამსახური, კარგი შემოსავლები. თუ უკვე მუშაობთ, დავუშვათ დაწინაურება. ამას კვირდებათ 2026 წელი თქვენ. თქვენ უკვე გრძნობთ, რომ გადაწყვეტილება უკვე მიღებული გაქვთ თქვენს წარმატებაზე, ასე ვთქვათ, თქვენი დღევანდელი ნაბიჯები მეტყველებს ამაზე. გისურვებთ წარმატებებს ძვირფასებო, ახალ 2026 წელს მოეტანოს თქვენთვის იღბალი მიზნების ასრულება, ახდენა და ღვთის მფარველობა. შევხვდებით მომდევნო ვიდეოებში. პირად კონსულტაციაზე შეგიძლიათ მომწეროთ პირადში.